გამარჯობა, ამ ვიდეოში ვსაუბრობთ 5 ძირითად შეცდომაზე, რომელსაც უშვებენ დამწყებები, როდესაც სწავლობენ HTML&CSS. მე პირადად ვარ ბიტკემპის მენტორი, ვასწავლი პროგრამირებას ბიტკემპში და ეს 5 შეცდომა, ასე ვთქვათ, სტუდენტები რა შეცდომასაც უშვებენ იქიდან გამომდინარე მოვაგროვე და მინდა ვისაუბრო აქ ამ ვიდეოში. ვინც არის რა არის ბიტკემპი? ბიტკემპი არის პროგრამირების სასწავლო სივრცე, სადაც შეგიძლიათ ისწავლოთ პროგრამირება, გვაქვს რამდენიმე კურსი და უფრო დეტალურად თუ გაინტერესებთ, description-ში არის ბიტკემპის საიტის ლინკი და შეგიძლიათ იქ გადახვიდეთ და გაიცნოთ ყველაფერს დეტალურად. კარგი, დავიწყოთ პირველი შეცდომით. პირველი შეცდომა არის არასწორი კლასის სახელები. მაგალითად, გვაქვს p და ხშირად იციან ესე რომ თუ არის p, მაგალითად p1 და მერე შემდეგ p-ს დააწერად p2. ესეთი კლასის სახელები არ არის სწორი. შეიძლება ახლა ამ მომენტში კი ხვდებოდე რა არის ეს და რასაკეთებს, მაგრამ ერთ დღეში ან ერთი კვირის შემდეგ, ხო, როცა დაუბრუნდები, ხო, აი ვერც მიხვდები ეს p1 რატო არის CSS-ში, მით უმეტეს ვეღარ მიხვდები. შეიძლება HTML-ში კიდე მიხვდე რატო გიწერია, მაგრამ აი ვერ მიხვდები ეს p1 რასაკეთებს. უნდა იყოს აზრობრივად სწორი პარაგრაფი, ანუ პარაგრაფი კი არის, მაგრამ რაღაც აზრობრივად უნდა დავწერო, აი description-ი თუ არის რაღაცის description-ი არის და იქიდან გამომდინარე. აი მაგალითი რომ ნახოთ ახლა, მაგალითად გვაქვს აი ქართი, სამი ქარდი არის. და ამ ქართის სათავსო არის ეს თვითონვე ერთი div და აქვია მას ქართი და გვაქვს რამდენიმე ქარდი, სამი ქარდი გვაქვს სულ. და სიტყვაზე ანუ არა მაქვს აწერილი, მაგალითად ქარდ აქ ქარდ-1 აქ მერე ქარდ-2 ან ქარდ-3 არა. უბრალოდ ყველას ერთნაირი სტილი აქვს და ამიტომაც ყველას ქვია ქარდი და всё. მაგრამ თუ მე მინდა სიტყვაზე აი მშვენა რომელიც არის მშვენა ქარდი, აი ამ მშვენა ქარდი რო იყოს ასე ვთქვათ გამორჩეული სხვა ქარდებთან შედარებით. აი მაგალითად ფერი რო ქონდეს სხვა background ფერი. ამისათვის შემიძლია დამატებითი კლასი გავწერო. არა აუცილებელი ამას დავარქვა card 2 ან რაღაცა ეგრე. უბრალოდ დავუწერ დამატებით კლასს, რომელიც აზრობრივად აღწერს, რომ ამას განსხვავებული ფერი აქვს. ამისათვის კი მაგალითად background accent. ან background-ზე აქცენტი გაკეთებულია და მასე პირდაპირ ეგრე მარტივად რო დავუწერ. სტაილში გადავალ და დავწეროთ აქ background აქცენტი და დავწეროთ background color red. და აი მარტივად უკვე კოდსაც ხვდები, მარტივად კოდში ხვდები, რასაკეთებს ეს. აქაც რო ნახო HTML-ში უკვე ხვდები და რაც არ უნდა დაუბრუნდეთ, უნდა ერთი თვის შემდეგ მარტივად მიხვდები, რისთვის არის ეს აქ დაწერილი. ამიტომაც სახელები სწორად შეუძლიათ აუცილებლად თქვენთვისაც კარგი იქნება, სხვაც რომ წაიკითხავს თქვენს კოდს, იმათვისაც კარგი იქნება. და კიდე თუ ვიცი რომ ქართველებისათვის არ არის მშობლიური ენა ინგლისური და მაქედან გამომდინარე გიჭირთ სახელების მოფიქრება. პრაქტიკაში ყველაფერი მოვა და პლუს ამას დაგუგლეთ ხშირად გამოყენებული კლასის სახელები ან მაგალითად შეგიძლიათ ანუ ეს ტექნოლოგია ესეა განვითარებული ხელოვნური ინტელექტთან შეხვიდეთ ChatGPT-სთან შეხვიდეთ და აუხსნათ რა გაქვთ HTML-ში დაწერილი და აი რამე კლასის სახელი მომაფიქრებიო პირდაპირ ესე უთხართ არა აუცილებელი რომ ინგლისურს სხლავდეთ და ისე აუხსნათ ChatGPT-ს ეს ყველაფერი ძალიან მარტივად არის დღესდღეობით ყველაფერი ძალიან გამარტივებული არის და ამიტომაც გამოიყენეთ ეს სახელსაწყო და პრაქტიკაში მე თქვენ თვითონ ისე მიეჩვევით, რომ ჩვეულებრივად დაუწერთ ამ კლასის სახელებს. ხო. ეს რაც შეეხებოდა პირველ შეცდომას. გადავიდეთ მეორე შეცდომაზე. მეორე შეცდომა ეს არის ფიქსირებული ზომები. კონკრეტულად სურათებზე არ გიჩვენებთ, რომ ასე პიქსელში ვიცი გავუწეროთ, რადგანაც პიქსელი არ არის რელაციური იუნიტი და მაქედან გამომდინარე არ არის პიქსელის გამოყენება ასე სურათზე რეკომენდირებული. ყველაზე კარგი ვარიანტი არის პროცენტი. პროცენტი არის რელაციური იუნიტი და responsive საიტებისთვის სურათის ასე გაწერა უკეთესი ვარიანტი არის. თუ გინდათ რომ უფრო პატარა იყოს ეს სურათი, შეგიძლიათ უბრალოდ 50% დაუწეროთ, მაგრამ თავარი არის სურათის ზომა იყოს განსაზღვრული პროცენტში. თუ ლოგო არის, ლოგოსთან დაკავშირებით ცოტა სხვანაირად არის, იმიტომ რომ ლოგოზე შეგიძლიათ პიქსელში რო გავუწეროთ ფიქსირებულად, რადგან ლოგო ისედაც პატარა არის და კიდე რო დაპატარავდეს responsive-ის დროს ეგეთი რაღაცა არ გვაწყობს. ამიტომაც ვიცი და hate ლოგოს შეგიძლიათ გავუწეროთ მაგალითად 24 პიქსელი და 24 პიქსელი ორივე ვიცით და hate-ს.
კარგი, რა შეეხებოდა ეს სურათებს და კიდევ მაგალითად ქარდები, ან თვითონვე კონტეინერიც რო ვიგულისხმოთ მთლიანად, მაგრამ მოდი ქარდებზე ნახოთ მაგალითი. ქარდებს უწერენ ძირითადად hates, მაგალითად აი დავწეროთ hate 300 პიქსელი. ეს არ არის რეკომენდირებული, რადგან ახლა ამ ეტაპზე არაფერი არ შეიცვალა ვიზუალურად, მაგრამ როგორც კი აი ამ ქარდს სიტყვაზე დავუმატეთ რაღაცა კონტენტი, აი სიტყვაზე ტექსტი დავამატეთ. ეს ტექსტი დავამატეთ, შევინახეთ და ეს ტექსტი გადავიდა ამ ქარდიდან, რადგანაც hate აქ ფიქსირებული და აღარ იზრდება კონტენტის მიხედვით, იმიტომ რომ ფიქსირებული არის hate 300 პიქსელი. ამიტომ ეს hate 300 პიქსელი რო გავთიშოთ, ჩვეულებრივად გაიზრდება. თუ მაინც და მაინც გინდათ რომ აი ეს hate გაზარდოთ, უფრო ჯობია გაზარდოთ padding bottom-ით და padding bottom-ს 50 პიქსელს გავუწერთ და ჩვეულებრივად გაიზრდება ეს სიმაღლე ამ ქარდის. ამიტომაც გირჩევთ რომ მოერიდოთ აი ასეთ ფიქსირებულ ზომებს და უფრო სხვანაირად მიუდგეთ ყველაფერს. იმიტომ რომ არ არის რეკომენდირებული, პრაქტიკაშიც არ არის კარგი. ეს რაც შეეხებოდა მეორე შეცდომას. მესამე შეცდომა ძალიან მარტივი არის, უბრალოდ დააკვირდით არასაჭირო დეკლარაციები თუ გაქვთ. არასაჭირო დეკლარაციები მაგალითად აი ესენი. ეს ტოპი, left-ი, bottom-ი, right-ი, ხო, აი კონკრეტულად ამ 4-ზე რო ვიმსჯელოთ, ეს 4 არ მუშაობს. არ მუშაობს იქიდან გამომდინარე, რომ ესენი რო იმუშაოს, გჭირდება position relative ან absolute. და ესენი რადგანაც არ გიწერიათ, მაქედან გამომდინარე, ამ გენზე ესენი რეალურად არაფერს არ აკეთებენ, ახლა რეალურად ესენი რო დავაკომენტარო, არც არაფერი არ იცვლება საიტზე. რადგანაც არასაჭირო დეკლარაციები არის. იგივე ხდება align item center. align item center არის display flexes property, რომელიც გეხმარებათ რომ გაცენტროთ ელემენტები და ასევე არის display grid-ის property, მაგრამ grid-ზე ცოტა სხვანაირად მოქმედებს ეს ყველაფერი align item center. ამიტომაც ზოგადად აი ესე ანუ display flexes გარეშე ან დაკვირდით კონკრეტულად კოდს რას აკეთებს თუ დეკლარაციას აკეთებს რაღაცის ნებისმიერი კოდის აი პატარა კოდის რო იყოს რას აკეთებს ახლა ეს რეალურად ესენი რომელიც მიწერია აქ არც არაფერს არ ახდენა იმიტომ რომ სწორი გამოყენება არ არის აქ ამიტომაც დააკვირდით არასწორი არასაჭირო დეკლარაციები რომ არ იყოს კოდში უფრო შემცირდება კოდი და უფრო დასანახი იქნება ყველაფერი ამიტომაც დააკვირდით თუ გაქვთ არასაჭირო დეკლარაციები. მეოთხე შეცდომა ეს არის განმეორებითი კოდი. განმეორებითი კოდი რას გულისხმობს? მაგალითად აი font family გვაქვს გაწერილი HR-ზე, მერე პარაგრაფზე, მერე კონტეინერზე და ასე შემდეგ და მეორდება კოდი. არ არის აუცილებელი ეს ასე რომ გავწეროთ, რადგანაც ეს შეგვიძლია body-ში დავწეროთ და ეს იგივეა რომ ყველაფერს სათითაოდ ჩამოვართ და ხელით დაუწეროთ, რადგანაც body-დან font family მემკვიდრეობით გადადის. ამიტომაც მარტივი გამოსაყენებელი არის ეს ასე, იმიტომ და კოდით შემცირებული არის. ზოგადად ტექსტს რაც შეეხება ყველაფერი შეგვიძლია body-დან მემკვიდრეობით გადასცეთ, მაგალითად color yellow. ახლა აქ კონტეინერზე მეწერია თეთრი, მაგრამ აი რომ დავაკომენტარო და დავასეებო, ყველაფერს გადაეცა მემკვიდრეობით ყვითელი ფერი. ზოგადად ფორმის ელემენტებზე არ გადადის მემკვიდრეობით და ხელით უნდა გაუწეროთ, როგორც არის input-ი, ბატონი და ასე შემდეგ, მაგათ ხელით უნდა გაუწეროთ ეს font family და ფერის და ასე შემდეგ. ზოგადად ტექსტს რაც შეეხება სტილი, ტექსტის სტილი ხელით უნდა გაუწეროთ, მაგრამ დანარჩენ ელემენტებს შეგიძლიათ body-დან გადასცეთ მემკვიდრეობით. ან მაგალითად აი კონტეინერი რო გვიწერია ამ კონტეინერში აგერ თეთრი ფერი მაქვს და თეთრი ფერს გადავაწერი ახლა ყვითელი წერია მემკვიდრეობით, მაგრამ რადგანაც კონტეინერში მე წაიკითხა რომ თეთრი არის, თეთრი გადაეწერა. ამიტომაც ეს მემკვიდრეობითობა გამოიყენეთ, რადგანაც უფრო ნაკლები კოდის გამოყენება მოგიწევთ. მეხუთე და ბოლო შეცდომა ეს არის line hate-ები. არ გიჩვენებთ line hate-ების გადმოწერას, ასე ვთქვათ, ძირითად შემთხვევაში Figma-ზე ნახულობენ ასე ჩამონაშალში და იქიდან იწერენ ამ line hate-ებს და top-ი და left-ი რაც არის, ყველაფერს აი Figma-დან იწერენ. ანუ Figma-ში იქ თუ წერია ეს CSS property-ები არ ნიშნავს, რომ თქვენც უნდა გადმოწეროთ ის. line hate მაგალითად HR-ს არ ჭირდება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ line hate რას აკეთებს? line hate არის დაშორება ტექსტ შორის, ანუ სტრიქონს შორის დაშორება. ამიტომაც არ სჭირდებათ ეს line hate-ები მაგალითად პარაგრაფზე კიდე საჭიროა. ეს 5 რო დაუწერო,
აი ამას აკეთებს, აი ამ დაშორებებს აკეთებს. პარაგრაფებზე საჭირო, მაგრამ HR-ზე რომელსაც აი უბრალოდ ერთ ხაზზე არის, უბრალოდ და ქვევით არც ჩამოდის და აი აქაც არცა აქ ასე რომ ვთქვათ, ქვევით ტექსტი, მაქედან გამომდინარე არ არის. თუ რო ქონოდა ახამას ტექსტი ქვევით ჩამოვარდნილი, კიდე შეიძლება. მაგრამ ერთი სტრიქონია და რა საჭირო არის HR-ზე რომ დაინჰეიტი გაუწევთ. ამიტომაც მოერიდეთ ესეთ რაღაცებს, დაუკვირდით, აზრობრივად მიუდექით ამ ყველაფერს და უფრო კარგი და ლამაზი კოდი გამოვა. კლასის სახელებზეც რაც შეეხება ყველაფერზე, ანუ დაფიქრდით, ჭირდება თუ არა ეს კოდში რომ გამოვიყენო, რას აკეთებს ეს დეკლარაცია, მაგალითად სიტყვაზე რაღაცა, შეიძლება გადმოწერეთ რაღაცა Stack Overflow-დან ან Figma-დან რაღაცა და დააკვირდით, ანუ რას აკეთებს ეს? დაფიქრდით. თუ არ იცით, დაგუგლეთ, ChatGPT-ს კითხეთ და თუ მართლა გჭირდება, დატოვეთ და გქონდეთ და სწორად გამოიყენეთ. ამიტომაც შეეცადეთ, რომ ყველაფერი აზრობრივად გამოიყენოთ და კოდიც უკეთესი იქნება მომავალში, რომ დაუბრუნდებით, უფრო წასაკითხი იქნება თქვენთვისაც და სხვაებიც უფრო მარტივად წაიკითხავენ თქვენ კოდს. ნუ სულ ეს იყო, რაზეც მინდოდა საუბარი, მადლობა ყურადღებისათვის. თქვათ, მოიწეროთ არხი და დააიქეთ ვიდეო.